იცოდით რომ რაილამდეც არსებობდა ბიბლია რომლითაც უსინათლონის არგებლობდნენ? ის 1852 წელს გამოსცა ფიზიკოსმა სემუელ გრიდლი ჰოუმ, ჯულია უორდ ჰოუს მეუღლემ, რომელმაც რესპუბლიკის საბრძოლო ჰიმნი დაწერა. მას შემდეგ რაც 1824 წელს ჰარვარდის სამედიცინო კოლეჯი დაასრულა, სემუელ შესთავაზეს დირექტორის პოზიცია უსინათლოთა ახალ სკოლაში ბოსტონში 1831 წელს. 1852 წელს მან პირველი ბრაილამდელი ბიბლია გამოსცა უსინათლოთათვის. ნაცვლად იმისა, რომ გამოეყენებინა რელიეფური წერტილების სისტემა, ჰოუმ ჩვეულებრივი სიტყვები დაწერა რელიეფურად. ამას ბოსტონური ანბანი ეწოდებოდა და გამოიყენებოდა 90-იან წლებამდე, სანამ ბრაილი შრიფტი ფართოდ გავრცელდებოდა. სემუელ ჰოუს სკოლამ სახელი 1829 წელს შეიცვალა და გახდა პერკინსის უსინათლოთა ინსტიტუტი, სადაც ჰელენ ადამს კელერი ამ უნივერსიტეტის ყველაზე ცნობილი სტუდენტი სწავლობდა. ის იყო პირველი უსინათლოდა სმენის არ მქონე სტუდენტი, რომელმაც ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიიღო.